ამ დღეებში ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე აქტიური განხილვის საგანი ვაშინგტონში არის უკრაინისთვის იარაღის მიწოდება. თქვენ რა პოზიცია გაქვთ და ფიქრობთ თუ არა რომ ამერიკამ თავდაცვითი იარაღი უნდა მიაწოდოს უკრაინას იმისათვის, რათა დაიცვას თავისი სუვერენიტეტი და გაუმკლავდეს რუსეთის აგრესიას? მოგესალმებით. მახარული ვარ, რომ კიდევ მაქვს საშუალება ვიყო თქვენი სტუმარი. ეს საკითხი უკრაინისათვის საჭირო დახმარების აღმოჩენა მართლაც ერთ-ერთი მთავარი საკითხია დღეს დემოკრატიულ სამყაროში. ჩვენ საქართველოს ვცდილობთ დავეხმაროთ ყველაფრით, რაც შეგვიძლია და ვთვლი, რომ ყველა ქვეყანა, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია უნდა იყოს მაქსიმალურად მობილიზებული და გვერდში დაუდგეს უკრაინელ ხალხს და უკრაინის სახელმწიფოს, რომელიც უმძიმესი განსაცდელის პირობებში ვითარდება. ამიტომ ყველა ქვეყანას აქვს უფლება თავდაცვაზე. ეს თავდასმა და აგრესია აკრძალული და დასაძრახი, თავდაცვა და თავდაცვაში დახმარება ერთმანეთისთვის, ეს არის საპატიო მოვალეობა ყველასთვის, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ყველა ქვეყანა, მათ შორის შეერთებული შტატები, მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რაც ნაკარნახევია არამხოლოდ პოლიტიკური კონიუნქტურიდან, არამედ იმ ღირებულებებიდან, რომლის ერთგულიცაა შეერთებული შტატები და რომლის დამკვიდრებასაც საკუთარ ქვეყანაში ცდილობს უკრაინელი ხალხი. რა მოლოდინი გაქვთ რიგაში აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობის სამიტიდან მომავალ მაისს და ფიქრობ თუ არა რომ ევროკავშირი ამ პლატფორმით სრულად აღიარებს აღმოსავლეთ ქვეყნების, ევროპის ქვეყნების მნიშვნელობას ევროპისა და მთელი მსოფლიოს თავდაცვისა და უსაფრთხოების შენარჩუნებაში? აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების მნიშვნელობა გლობალური მშვიდობის უზრუნველ საყოფად, მე მგონი, უკვე გააზრებულია ყველა დონეზე. სამწუხაროდ ამას დასჭირდა ისეთი მსხვერპლი, რომელიც გაიგო ქართულმა ხალხმა 2008 წლის აგვისტოში და რასაც იღებს, რა მსხვერპლსაც იღებს დღეს უკრაინა უკვე თანამედროვე პირობებში. სამწუხაროდ ეს მსხვერპლი გახდა საჭირო, რომ ყველას სათანადოდ გაეაზრებინა, რომ ამ ქვეყნების მნიშვნელობა არის ძალიან დიდი და როდესაც ჩვენ ვითხოვთ დახმარებას ამ გვერდში დგომას, ეს არ არის მხოლოდ ჩვენთვის საჭირო დახმარება. დემოკრატიული, ძლიერი, ეკონომიკურად ძლიერი და დემოკრატიულ ინსტიტუტებზე დაფუძნებული მოლდოვა, საქართველო, უკრაინა, ბელორუსია, ეს არის საჭირო ევროპისთვის. ახლა ასე არ არის საქმე, რომ ეს ევროპას არ ესმოდა, ეს რომ ასე ყოფილიყო, მაშინ არ იქნებოდა ეს ინიციატივები, რაც გადაიზარდა შემდგომ უკვე სამეზობლო პოლიტიკა, აღმოსავლეთ სამეზობლო პოლიტიკაში, რომელმაც ასოცირების ხელშეკრულებებში ყოვა ასახვა. მაგრამ კარგია, რომ ეს განცდა მეტად და მეტად იზრდება ძალიან კონკრეტულ ქმედებებში და პროექტებში. რიგის სამიტი ამ თვალსაზრისით იქნება მორიგი მოვლენა. მე არ ველი რაღაც ისეთ განსაკუთრებულ გადაწყვეტილებებს და არც არის ეს სამიტი უფლებამოსილი რაიმე განსაკუთრებული გადაწყვეტილებები მიიღოს, მაგრამ ახალ ენერგიას და ახალ დინამიკას რომ შეძენს ამ პროცესს, ამაში დარწმუნებული ვარ. სწორედ ამაზე მიანიშნებს ევროკავშირის სათანადო თანამდებობის პირების განცხადებულ ხანებში, რომ მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ამ მიმართულებით პოლიტიკის გადასინჯვისკენ. ეს გადასინჯვა ნიშნავს არა იმას, რომ ნაკლები იქნება თანადგომა და მხარდაჭერა, არამედ იმას, რომ მეტი იქნება თანადგომა და მხარდაჭერა. და ბოლოს ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ აღმოსავლეთის პარტნიორობის ქვეყნები, ის ექვსი ქვეყანა, რომელიც ამ პროცესში მონაწილეობდა და მონაწილეობს, არიან სრულად განსხვავებულნი თავად და იმყოფებიან განვითარების თუ ევროპისკენ სვლის განსხვავებულ ეტაპებზე. ამიტომ ჩვენ ქართველები არ უნდა ვიყოთ იმის მოლოდინში, რომ ყველაფერი ზუსტად ისე გადაწყდება, როგორც საქართველოს ჭირდება. ჩვენ გვექნება ჩვენთვის ყველაზე უფრო ხელსაყრელი და საჭირო გადაწყვეტილებები, მაგრამ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ გუნდურადაც. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ამის დაბალანსება. არ შეიძლება ყველას ერთ, ასე ვთქვათ, ერთიანი სტანდარტით მიუდგეთ, ყველას თავისი სპეციფიკა გვაქვს, მაგრამ ვერც ამოხტებით ჩვენ ამ რეგიონებიდან და პროცესებიდან უნდა გავუწიოთ ანგარიში
მეზობელ სახელმწიფოებში მიმდინარე მოვლენებს. თქვენ ახსენეთ ევროპის მაღალი რანგის ოფიციალური პირები, ყველაზე ბოლოს ევროპის საბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრისას ისაუბრა დემოკრატიული რეფორმების განვითარების მნიშვნელობაზე საქართველოში. თქვენი აზრით, რა არის აქ გასაკეთებელი დამატებით, როგორი არის საშინაო დავალება და რა გამოწვევების წინაშე დგას საქართველო? დემოკრატიული ინსტიტუტების გამყარება და მათი გაძლიერება, ეს არის არა მხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების საქმე, არამედ ევროკავშირის წევრი ბევრი ქვეყნის ამოცანაც, ვინაიდან ქვეყნები, რომლებმაც რამოდენიმე წლის წინ დავახციეთ თავი კომუნისტურ რეჟიმს, საბჭოთა რეჟიმს, ჯერ კიდევ იმყოფებით იმ გარდამავალ ეტაპზე, რომელსაც ქვია პოსტკომუნისტური ეპოქის დასრულება. საქართველოში პოსტკომუნისტური ეპოქა დასასრული სტადიაშია, მაგრამ ის ჯერ არ დასრულებულა. მოდი ასე დავინახოთ, ჩვენ ძალიან ბევრი წარმატება ჰქონდა 21 საუკუნის დაწყებიდან, ჰქონდა ძალიან ბევრი საამაყო მიღწევა, მაგრამ სწორედ პოსტკომუნისტური გადმონაშთების დაძლევის მიმართულებით მაინცდამაინც შორს ვერ წავედით. ამიტომ მრავალპარტიულობა, ჭეშმარიტი პლურალიზმი და ტოლერანტობა განსხვავებული აზრისადმი, ეს არის ქვაკუთხედი შემდგომი განვითარების, ხელისუფლების დანაწილება და კონსტიტუციურ ჩარჩოებში განვითარება, ეს არის უკიდურესი მნიშვნელობის ამოცანა, სასამართლოს დამოუკიდებლობა, სახელმწიფო შტოებს შორის სწორი ბალანსის მოძებნა, რომელზეც საითაც ძალიან სერიოზული ნებიჯი გადაიდგა ბოლო წლებში, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი, თვითმართველობა, დეცენტრალიზაცია, თავისუფლება, თავისუფალი ინსტიტუტების, როგორიცაა მედია, ბიზნესი, სადაც სერიოზული წარმატებები გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ კიდევ უნდა მეტი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს იყოს შეუქცევადი. და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანის უფლებები. თვითონმა ადამიანმა საქართველოში უნდა იგრძნოს თავი დაცულად, უნდა იგრძნოს თავი ღირსეულად და არ უნდა ჰქონდეს რაიმე სახის მოლოდინი იმისა, რომ უმრავლესობა ან ვისაც ძალაუფლება აქვს, ის შეზღუდავს სხვის უფლებებს და ასე შემდეგ. ეს ძალიან სერიოზული გამოწვევებია. ეს გამოწვევები, რა თქმა უნდა, რთულდება ხოლმე ომის ფონზე, ეკონომიკური სიდუხჭირის ფონზე, იმ პოლიტიკური არეულობების ფონზე და ჩვენ ამ ყველაფერს უნდა დავახციოთ თავი და სტაბილური განვითარება ქვეყნის იქნება სწორედ უზრუნველყოფილი ამ დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებით. თქვენ საშუალება ჰქონდათ შეხვედროდით Freedom House-ის პრეზიდენტს მარკ ლაგონს, რომელმაც ამერიკის ხმასთანაც გააკეთა მოკლე კომენტარი თქვენ ვიზიტთან დაკავშირებით და მან აღნიშნა, რომ ძალიან მოხარულია თქვენთან შეხვედრით და იმ ცვლილებებით, რომელიც ხორციელდება საქართველოში თქვენი ხელისუფლების პირობებში, თუმცა მან აღნიშნა ისიც, რომ დრო დაჭირდება ბევრ რაღაცას, ბევრ ცვლილებას ჭირდება დიდი დრო. განსაკუთრებით დიდი ქებით მოიხსენია მან ანტიდისკრიმინაციული კანონის გატარება, თუმცა აღიარა, რომ აღსრულების მექანიზმები არ არსებობს ამისა. მან ასევე ახსენა წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნებთან და მათი სასამართლო საქმეების საქმეებით გამოწვეული ბრალდებები და მან აღიარა ისიც, რომ ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური ანგარიშსწორების ასე ვთქვათ მექანიზმი. თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ და თუ მოხერხდა ვაშინგტონის დარწმუნება იმაში, რომ ეს არ არის პოლიტიკური ანგარიშსწორება, მაშინ რატომ არის ჯერ კიდევ განხილვის საგანი ეს საკითხი? Freedom House-ის წარმომადგენლებთან და ბევრ სხვა კოლეგასთან შეხვედრის დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობდით იმ მიღწევებზე, რაც გვაქვს ქვეყანაში. მოვისმინეთ საინტერესო პოზიციები, რეკომენდაციები. ჩვენ ვაგრძელებთ ყველა ამ ინსტიტუტთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება მათი პირუთვნელი დასკვნები ძალიან ბევრ საკითხზე. ეს ყოველთვის ჭირდება ადამიანს გარეთვალით შეხედვა, ასე ვთქვათ, მისი საქმიანობის. და ჩვენ განსაკუთრებით გვჭირდება, ვინაიდან სწორედ იმ სტანდარტების დამკვიდრება ვცდილობთ, რაც სხვა ქვეყნებში დამკვიდრებულია და ამ ინსტიტუტებმა, ამ ორგანიზაციებმა ძალიან დიდი გამოცდილება დააგროვეს ამ საკითხებში. ამიტომ ჩვენთვის მათი კრიტიკული შენიშვნებიც და ასე ვთქვათ, საქებარი სიტყვებიც ერთნაირად საჭირო და მნიშვნელოვანია. რაც შეეხება კონკრეტულ თემას, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებისადმი განხორციელებულ ღონისძიებებს პროკურატურის და სამართალდამცავი ორგანოების მიერ, მოდი ასე შევხედოთ ამ თემას. შეიძლებოდა, რომ ამ საკითხებზე
დანარჩენ სამყაროს არ ქონოდა ინტერესი. ეს შეუძლებელია, ხო? რომელ ქვეყანაში არ უნდა ხდებოდეს ეს, განვითარებულ და წინ წასულ გერმანიაში თუ განვითარების რაღაც გარკვეულ ეტაპზე მყოფ საქართველოში, თუ საქართველოზე უფრო უკან მყოფ ქვეყანაში, როდესაც ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები, რამოდენიმე მინისტრი აღმოჩნდება განსასჯელის სკამზე, რა თქმა უნდა, ამას ყურადღებას აქცევს ყველა, მთელი მსოფლიო. და ისმევა კითხვები, რა ხდება, რატო ხდება. ზოგი იმითია გაოცებული, როგორ ვერ ხედავდა ამას მაშინვე, რატო როგორ ვერ ამჩნევდა იმას, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ეს პრობლემები. ზოგი იმითია გაოცებული, რომ შესაძლებელია, რომ ამ დონის პოლიტიკური დატვირთვის მქონე საქმეები გადაწყდეს მაღალი სტანდარტების შესაბამისად, მართსაჯულების და კანონის უზენაესობის და ასე შემდეგ. ამას ემატება ის, რომ ჩვენ საქართველო, სწორედ იმიტომ, რომ ჯერ კიდევ ვიმკვიდრებთ ადგილს დემოკრატიული ქვეყნების, ასე ვთქვათ, კლუბში, ყველა გვაკვირდება გაფაციცებით, გამადიდებელი ლუპით და ამიტომ არის ხელა ყურადღება. და მესამე, ჩვენ ახალმა ხელისუფლებამ ამ საქმეებს იმაზე მეტი დრო დაუთმეთ რიტორიკის დონეზე, ვიდრე ეს საჭირო იყო. და ამ ნაწილში ჩვენ ვიზიარებთ ჩვენი კოლეგების, ასე ვთქვათ, კრიტიკულ შენიშვნებს, რომ ეს საქმეები და ეს საკითხები ძალიან დიდი ხანია უკვე უნდა იყოს პასუხგაცემული სამართალდამცავი ორგანოების მიერ, კონკრეტული, არ ვიცი, საბრალდებო დასკვნებით თუ განაჩენებით და, ასე ვთქვათ, პროფესიულად შედგენილი დოკუმენტებით, მტკიცებულებებით, და ნაკლები უნდა იყოს ამ თემებზე პოლიტიკოსების მხრიდან განსჯა, დებატები, შეფასებები, რა მჯერა, რა არ მჯერა, ვინ იმსახურებს სასჯელს, ვინ არ იმსახურებს. ეს არ არის პოლიტიკოსების საქმე. ჩვენთან ცოტა სხვაგვარად წარიმართა ეს ვითარება, პოლიტიკური დებატების დღესასწაულიდან ვერ ჩამოვიტანეთ ეს საკითხი და ვერ გადავიტანეთ იქ, სადაც უნდა გადაგვეტანა, და ამანაც გამოიწვია გარკვეული შეშფოთებები. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ ყველა ამ კითხვას ცოტა დაგვიანებით, მაგრამ მაინც ძალიან მყარი პასუხი გაეცემა სამართალდამცავი და მართლმსაჯულების ორგანოების მხრიდან და არა ჩემი და ჩემი კოლეგების მხრიდან. ატლანტიკურ საბჭოში გამოსვლისას თქვენ გააკეთეთ სპეციფიური მიმართება რამდენიმე ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობაზე, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობამ, ასე ვთქვათ, წარმოაჩინა უკრაინასთან და საქართველოსთან ურთიერთობაში. კონკრეტულად რას გულისხმობთ ამ ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობაში, რომ დაჩქარებული იყო ინტეგრაციის პროცესი უკრაინის და ასევე საქართველოს მაგალითზე, და რა შეიძლება მოხდარიყო სხვანაირად? აქვე მინდა კითხოთ, 2008 წელს საქართველოს საერთაშორისო აღიარებული საზღვრები დაარღვია რუსეთმა. რა უნდა გაეკეთებინა უცხოეთს ისეთი, რაც თავს აგვაცილებდა 2014 წელს ანალოგიური მოვლენის განვითარებას უკრაინაში? პირველ რიგში მინდა გავუმიჩნოთ უკრაინა და საქართველო ამ თვალსაზრისით ხელიდან გაშვებული შანსების კონტექსტში. დღეს ახლა ყველა უკრაინის ექსპერტი ხდება, მე არ ვიჩემებ ამას, ამიტომ უკრაინამ როდის რა შანსი გაუშვა, ამაზე მაქვს ჩემი აზრი, მაგრამ არ ვთვლი, რომ ეს აზრი იმსახურებს საჯაროდ გამოტანას. რაც შეეხება საქართველოსთან დაკავშირებით, დიახ, რამოდენიმე შანსი იქნა ხელიდან გაშვებული და სტრატეგიული შეცდომა იქნა დაშვებული. მე დავიწყებდი 2003-2004 წლებიდან, ვარდების რევოლუციის შემდგომ დასავლეთმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც ძალიან მალე და ძალიან არასწორად ჩათვალა, რომ ქვეყანა იყო უკვე იმ ადამიანების ხელში, რომლებმაც ძალიან კარგად იცოდნენ, რა იყო დემოკრატია, ძალიან კარგად იცოდნენ, როგორ უნდა გაემართათ ქვეყანა, და ამიტომ მთელი აქცენტი გადაიტანეს სწორედ ხელისუფლების დახმარებაზე და ძალიან შეანელეს, ასე ვთქვათ, ის მონიტორინგი, დახმარება სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, დახმარება მედია საშუალებების მიმართ, რომელიც იყო უკიდურესად აუცილებელი. ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა და ხელიდან გაშვებული შანსი, რომ 2003 წლებიდან საქართველო მართლაც დამდგარიყო დემოკრატიული განვითარების შეუქცევად ხაზზე. მეორე შანსი, მე მგონი, ეს იყო უშუალოდ 2007 წლის ბოლოს განვითარებული მოვლენების დროს, როდესაც სრულიად აშკარა გახდა, რომ ხელისუფლებამ მიუტევებელი შეცდომა დაუშვა. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების ბევრი ლიდერი თვლიდა, რომ მაინც ჯობდა მხარი დაეჭირა პოლიტიკურად გაკონტრებული ლიდერისთვის და თვალი დახუჭა 2008 წლის გაყალბებულ საპრეზიდენტო არჩევნებს.
ეს იყო ტრაგიკული შეცდომა, ხელიდან გაშვებული შანსი. ის არჩევნები, რომ დემოკრატიულად და სტანდარტების შესაბამისად წარმართულიყო, მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ თავიდან ავიცილებთ 2008 წლის აგვისტოს ტრაგედიას, იმიტომ რომ შემდგომ 2008 წლის მოვლენები უკვე პრაქტიკულად ავტომატურ რეჟიმში წარიმართა. შემდეგ სერიოზული ხელიდან გაშვებული შანსი იყო 2008 წლის ბუხარესტის სამიტი, სადაც მივხვდათ ამ ყველაფრისა, თუ დასავლეთმა გადაწყვიტა, რომ საქართველოში ხელისუფლებაში ჯობდა დარჩენილიყო ის, ვინც იყო, მაშინ უნდა ეფიქრა ქვეყანაზე და ნატოში გაწევრიანების პროცესი უნდა ყოფილიყო გაცილებით უფრო სწრაფი. და თუ ეს არ იქნებოდა, მაშინ ცარიელი განცხადება, რომ ნატო გახდება, საქართველო გახდება ნატოს წევრი აუცილებლად, ამ განცხადებამ, რომელიც არ იყო უზრუნველყოფილი სხვა აუცილებელი ინსტრუმენტებით, შესაძლოა სერიოზული გადამწყვეტი როლი ითამაშა იმაში, რომ რუსეთმა სწორედ მაშინ გადაწყვიტა თავდასხმა საქართველოსი. შემდგომ უკვე ამ თავდასხმის შემდეგ, აგვისტოს ომის შემდეგ, ძალიან ბევრი დაპირება მოვისმინეთ იმის თაობაზე, რომ რუსეთი მოექცეოდა იზოლაციაში, რომ იგი იძულებული იქნებოდა თუნდაც სარკოზის შეთანხმება შეესრულებინა, რომელიც არ იყო მაინც და მაინც ესეთი სუპერ ხელსაყრელი ქვეყნ საქართველოსთვის, მაგრამ იმის ასვათ, რომ აი იმ შეთანხმების შესრულება ეიძულებინათ რუსეთისთვის, 2013 წლის შემოდგომის მდგომარეობით პრაქტიკულად რუსეთთან აღდგა ის ურთიერთობები იმ დონეზე, იმ ხარისხით, იმ მასშტაბით, რაც იყო 2008 წლის აგვისტომდე. ეს იყო დიდი შეცდომა და ხელიდან გაშვებული შანსი იმისა, რომ რეგიონში მშვიდობა და სტაბილურობა შენარჩუნებულიყო. მოახდინა თუ არა უკრაინის კრიზისმა კორექტირება საქართველო-რუსეთის ურთიერთობებისა და კონკრეტულად რა არის ეს? კორექტირება საქართველო-რუსეთის ურთიერთობებში მაინც და მაინც არ მოუხდენია, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვხედავთ რაიმე სერიოზულ დადებით გარღვევას ამ ურთიერთობაში. სტრატეგიაში რუსეთთან დაკავშირებით, მე მგონი ბევრი არაფერი, პირიქით უკრაინის მოვლენები არის უფრო იმ სტრატეგიის გაგრძელება, რაც საქართველოსთან მიმართებაში იყო. მანამ სანამ უკრაინის ლიდერები იძლეოდნენ იმ დაპირებებს კრემლისთვის, რომ უკრაინა არ გაიხედავდა ნატოსკენ, უკრაინა არ გაიხედავდა ევროკავშირისკენ, უკრაინა იქნებოდა ესეთ გაურკვეველ მდგომარეობაში და როგორც წესი უფრო შეასრულებდა რუსეთის სტრატეგიულ ამოცანებს, ვიდრე თავისი საკუთარი ან თავისი დასავლელი პარტნიორების. მანამდე უკრაინა იყო ასე თუ ისე მისაღები და ასატანი რუსეთისთვის. უკრაინაში რუსეთს არ განუხორციელებია ისეთი მანევრები, როგორც საქართველოში, აფხაზეთში, ცხინვალში, როგორც მთიანი ყარაბაღის მიმართულებით, როგორც დნესისპირეთის მიმართულებით მოლდოვაში. იმიტომ რომ თვლიდა, რომ იქ მოვლენები არ მიდიოდა მისი ინტერესების საწინააღმდეგოდ. როგორც კი ასეთი რამ მოხდა, ჩვენ ვნახეთ, რომ რუსეთმა გამოიყენა ის მეთოდები და ის გზები და საშუალებები, რაც მანამდე საქართველოსთვის. ასე რომ უფრო უკრაინა საქართველოსადმი რუსეთის ურთიერთობის სტრატეგიის გაგრძელება, ვიდრე პირიქით. რაც შეეხება გაუარესებას, ჩვენ ვხედავთ, რომ გაუარესდა ვითარება, ვინაიდან ის ხელშეკრულებები, რომელთაც აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ინტეგრაცია განზრახული რუსეთთან, ერთი მხრივ იურიდიული ძალის მქონე არ არის და მას ყველა ვაღიარებთ და ყველა ვამბობთ, მაგრამ იურიდიული მხარე, ეს არ არის ერთადერთი მხარე მოვლენების. აქ არის რეალური მხარე და რეალურად რუსეთი ახდენს ამ ტერიტორიების ანექსიას და პრაქტიკულად ყველა სფეროში საკუთარი სახელმწიფოებრივი ინსტიტუტების შეყვანას. ასე რომ ეს პროცესი ჯერ შორსაა, ასე ვთქვათ, დადებითი დასასრულისგან. რა თქმა უნდა, ძირითადი მოვლენები ვითარდება უკრაინაში, მაგრამ ჩვენი აქ ჩამოსვლის და ყოფნის და საუბრის მთავარი ამოცანა, მთავარი მიზანი სწორედ ეგ იყო, რომ ჩვენს პარტნიორებისთვის კიდევ ერთხელ კარგად დაგვენახებინა ერთი მხრივ ის საფრთხეები, რაც არსებობს ჩვენს რეგიონში, და მეორე მხრივ ის, რომ საქართველოს პრობლემის მოგვარების გარეშე ვერ გვარდება უკრაინის პრობლემა და უკრაინის პრობლემის მოგვარების გარეშე ვერ მოგვარდება საქართველოს პრობლემა. ანუ ჩვენ გვინდა ყველას დავანახოთ, რომ საქმე გვაქვს ერთი პრობლემის ორ გამოვლინებასთან და ამიტომ, როდესაც საუბარია იმ სტრატეგიის გამომუშავებაზე, უახლოესი თუ შორეული სტრატეგიის, უკრაინა, საქართველო და მთელი რეგიონი, ეს უნდა დავინახოთ როგორც ერთი კომპლექსი.